ოზის შემდეგ ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების მორიგი კოლაჟის წინ, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ანა ალაპიაშვილი წარმოგიდგენთ, სურს საქმიანი დილიდან გაიგოთ, რომ სულ მალე საქმიანი ადამიანებისთვის და სფეროთი შესაბამისად დაინტერესებულთათვის, ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე ენერგეტიკაზე ვსაუბრობ, ნენსკრა ჰესის პროექტის სრულიად ახალი ვებგვერდი იმუშავებს. პრინციპში ის მუშაობს კიდეც უკვე. ნენსკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის განმახორციელებელმა კომპანიამ სააქციო საზოგადოება ნენსკრა ჰიდრომ ვებგვერდი ნენსკრა ჰიდრო წერტილი G ამოქმედა. ჩვენთანაც ბევრ შეხვდებით ხოლმე ამ პორტალიდან ინფორმაციებს, სპიკერებს, რესპონდენტებს, დებატებს, დისკუსიებს, სადაც პროექტის შესახებ ძირითად ინფორმაციასთან ერთად ქართულ და ინგლისურ ენებზე ამ ვებპორტალზე განთავსდება ბუნებრივ და სოციალურ ზემოქმედებაზე ანგარიშ ის მე მგონი 10 ტომი არის ამასთან დაკავშირებით გამზადებული. მომავლისთვისაც რამდენადაც ვიცი, აქვე აიტვირთება მთელი საპროექტო პერიოდის განმავლობაში დაგეგმილი მონიტორინგის შედეგები. მოკლედ პროექტი მაქსიმალური გამჭვირვალობით მიმდინარეობს და შესაბამისად ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურს დამატებითი ინფორმაციის მიღება ამ ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ ენერგო პროექტზე, ეწვიეთ ნენსკრა ჰიდროს ახალ და განახლებულ ვებ გვერდს. ამასობაში კი დაანონსებული ანა ლაპიაშვილიც და მისი კოლაჟიც ბიზნესსა და ეკონომიკაზე. კიდევ ერთხელ მოესალმები ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს და სანამ ბიზნესის სიახლეების მორიგ კოლაჟს წარმოგიდგენთ, გეტყვით, რომ ამ ვებგვერდზე ხელმისაწვდომი არის პროექტით გათვალისწინებული გასაჩერების მექანიზმის ონლაინ ფორმაც, ანუ გასაჩერების მექანიზმის მიზანი იმ საჩერებზე რეაგირება, რომლებიც შესაძლოა გაუქცეთ ადამიანებს, რომელთაც ეს პროექტი უშუალოდ ეხებათ. მოკლედ, საინტერესო ამბების ახალი წყარო გვაქვს და ის რაც აქამდე ჩვენი პარტნიორებისაგან მაგალითად გალტენ ტაგარტისაკენ ენერგეტიკაზე მოაგროვეთ, სულ რამდენიმე წამში გაგაცნობთ, თუმცა არაერთხელ დაუბრუნდებით ამ ვებგვერდსაც.